მოგესალმებით. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება დინამოს დუბლების მთავარი მწვრთნელი კახიბო გიშაიშვილი, უკვე ოქროს მედალოსანი, არა როგორც ფეხბურთელი დინამოსში, არამედ როგორც მწვრთნელი. სულ ახლახანს დასრულებულ სარეზერვო გუნდების ჩემპიონატში დინამომ 23 შეხვედრა ჩაატარა. ერთი ფრეი თამაშა გუნდმა, 7-ჯერ დამარცხდა და 25-ჯერ გაიმარჯვა ჩემპიონატში. 94 გოლი აქვს დინამოს გატანილი ჩატარებულ ჩემპიონატში 38-ის წილ. 76 გულა დავაგროვეთ და აღსანიშნავია, რომ პირველი წრის დასრულების შემდეგ 3 გულას აგებდა დინამო პირველ ადგილოსანთან და საბოლოოდ ჩემპიონატი 8 ქულიანი ჰანდიკაპით დაასრულა კახიბო გიშაიშვილის გუნდმა. მოკლედ მიმოვიხილოთ მცირედით ეს ჩემპიონატი, ასევე კითხვებსაც დაგისმევთ და დავიწყოთ იმით, რომ საერთოდ დასრულებულ ჩემპიონატზე ორი-ორი სიტყვით რომ უკვე შეიძლება. პირველი ში კიდევ ერთხელ მინა დიდი მადლობა მოუხადო ბიჭებს და მიულოცო ეს გამარჯობა. წელს საკმაოდ საინტერესო და დაძაბული ჩემპიონატი გამოვიდა. მთლიანობაში მე ვიტყოდი, რომ ჩვენ სტაბილურად ჩავატარეთ ეს ჩემპიონატი. იყო კარგი თამაშები, შედეგიანი ხარისხიანი თამაშები და ვფიქრობ, რომ ჩვენ დამსახურებულად გავიმარჯვეთ ამ ჩემპიონატში. 94 გატანილი გოლი გვაქვს 33 შეხვედრაში. ეს საშუალოდ თითქმის 3 გოლი გამოდის თითო თამაში, ანუ საკმაოდ კარგი შედეგი არის შეტევით ხაში, ესე ვთქვათ. აი ამაზე გვინდა რომ ორი სიტყვით გითხრათ, აქ რაიმე განსაკუთრებული ტაქტიკა გვაქვს შეტევით ყველა თამაშზე, ცალკე ტაქტიკით თამაშობთ თუ ანუ აი შედეგიანობის მთავარი მიზეზი რა უხსნათ? ჩვენ ესე იგი თავიდანვე მე ადრეც აღვნიშნე, რომ როდესაც ასე ვთქვათ შემოვიტანეთ ჩვენი სისტემა, ჩვენი სქემა, აქ ორიენტირი იყო გაკეთებული შეტევით ფეხბურთზე და ჩვენ ყოველ მატჩში ვცდილობდით, რომ ასე ვთქვათ პირველ ნომრად გვეთამაშა და ჩვენი მთავარი მიზანი იყო, რომ ხარისხიანი, შედეგიანი და სანახაობრივი ფეხბურთი გვეთამაშა და ვფიქრობ, რომ ეს ბევრ თამაშებში ჩვენ კარგად გამოგვივიდა და მთლიანობაში, აი რაც თქვენ ახსენეთ, ეს გატანილი ბურთების რიცხვი გამომდინარეობს იქიდან, რომ ზუსტად აი ჩვენი ამ გამომდინარე ამ ჩვენი სათამაშო სქემიდან, სადაც ჰქონდა გაკეთებული ორიენტირი შეტევაზე და ზუსტად აისახა შედეგი, რომელიც ჩვენ დღეს მივიღეთ. 33 თამაშიდან, როგორც თვითმხილველიც ამ თამაშების შემილი აღნიშნა, რომ იყო ძალიან რთული თამაშები, მითუმეტეს გასვეთი თამაშები შემილი აღნიშნა, რადგან ხშირად არა მხოლოდ სათანადო პირობებს გულისხმობ, სახლის ფაქტორი ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს, შეიძლება ითამაშებოდი აუტსაიდერს, თუმცა იმ გასვლით შეხვედრაში საუტსაიდერი საკუთარ კედლებში გაცილებით უფრო ძლიერად თამაშობს, უფრო მოტივირებულად. ესეთი კითხვა მექნება, ზოგი თამაში, რომელიც ძალიან დაძაბულია, გასაგებია, ძალიან საინტერესოა, მაგრამ არის თამაშები, რომლებიც ფაქტიურად ძალიან უმოტივაციო ალბათ არითმება, უბრალოდ ხშირად არის სუსტ გუნდებთან, როდესაც პირველი 15-20 წუთში მთავრდება, მოგონეთ ესე რომ ვთქვა, თამაში და დანარჩენი შეხვედრა. აი ეს რამდენად მოქმედებს საბოლოოდ გუნდის სიძლიერეზე და ფსიქოლოგიურ მიდგომაზე, თვითონ ფეხბურთელების წარმომადგენელი, როდესაც პირველ 20 წუთში თამაშს დამთავრებ, მოშებული ხარ ალბათ, მაინც ისეთ ტონში ვერ ხარ. აი ამაზე რა ზოგი. იმადონო, სრულად გეთახმებით. იყო თამაშები ძალიან საინტერესო, ძალიან დაძაბული, მაგრამ როგორც თქვენ ახსენეთ, იყო ისეთი თამაშები, სადაც ჩვენ ფაქტიურად პირველ 20-30 წუთში გადავწყვიტეთ თამაშის ბედი. ნუ აქ შეიძლება ჩვენ ორ ასპექტზე შევთავაზოთ ვისაუბროთ, იმიტომ რომ პირველში ის რომ ჩვენ გავდიოდით ყველა თამაშზე სრული მობილიზაციით, კონცენტრაციით და პირველი 20 წუთებიდან ცდილობთ, რომ ჩვენი თამაში გვეთამაშა და ასე ვთქვათ მოგვიხვია ჩვენი თამაში მეტოქეზე და პლუს კიდე ისიც უნდა აღვნიშნო, რომ იყო ვთქვათ ისეთი გუნდები, რომლებიც რბილად რომ ვთქვათ, ისეთ წინააღმდეგობას ვერ გვიწევდნენ, იმიტომ რომ არის სხვადასხვა მიზეზები, არიან გუნდები, ვისაც ბევრი პრობლემები აქვთ, იგივე თუნდაც ფინანსური სახით, იგივე ზოგს ზოგუნც ვარდიშები აკლია, ზოგს ტრანსპორტირება უჭირს, ვთქვათ, ზოგს კვება უჭირს, ნუ ეს თავიანთი პრობლემებია.
მაგრამ მე ვისურვებდი რომ ხშირი იყოს ისეთი თამაშები სადაც უფრო მეტი იქნება იგივე დაძაბულობა იგივე წინააღმდეგობა იმიტომ რომ ზუსტად ესე თამაშებში უნდა გაიზარდონ ფეხბურთელები და ჩვენ გვირჩევნია თქვათ აი ესეთი თამაშები ვითამაშოთ როგორც ჩავატარეთ იგივე ვიჯორჯიასთან რუსთავის მეტალურგთან ზესტაფონთან საჩხერესთან ქუთაისის ტორპედოსთან იყო ესეთი თამაშები სადაც იყო კარგი თქვათ წინააღმდეგობა და დაძაბულობაც იყო და საინტერესო თამაშებიც გამოდიოდა აი ზუსტად მაგაზე მინდა გითხოთ იგივე რუსთავთან თამაში სამივე შეხვედრა ძალიან საინტერესო ჩატარდა. პირველი ორი მოგიგო მეტალურგმა, უბრალოდ აქეთ ის მომენტი იყო რომ იმ გადამწყვეტი შეხვედრა რომელიც იყო ასე ვთქვათ ვაჭრობით და მაშინ ზუსტად მოხდა გადასწრება ქულებით. რუსთავის მეტალურგი იგივე ვიჯორჯია ახსენეთ. ზესტაფონი რომელთანაც სახში ურთულესი შეხვედრა ჰქონდა ზესტაფონში. ქუთაისის ტორპედოსთან ორივე სამივე მატჩი იქაც თბილისშიც. აი ეს გუნდები იმ გუნდებთან შედარებით, რომლებთანაც დაუშვათ ქვედა უფრო ქვედა ადგილებზე გავიდნენ. მთავარი განსხვავება გასაგებია არის აქ ფინანსური საკითხი, არის აქ უამრავი პრობლემა, რაც წერენ თქვენ ახსენეთ. ამ გუნდებს რამდენად კარგად აქვთ აი ეს მომენტი მომზადების, აი როგორ შეგვიძლიათ დაგვისახელოთ, რამდენად კონკურენტები არიან თქვენი, ანუ აი ამის ამოსგულისმოთ, საბოლოოდ, იგივე მომავალ ჩემპიონატში ალბათ მთავარი კონკურენტი ისევ იქნება ზესტაფონი, ისევ იქნება რუსთავი, ისევ ვიჯორჯია. რამდენად ელით მათგან იგივე სიძლიერეს და იგივე კონკურენციას? კი, გეთანხმებით, იმიტომ რომ ეს ის გუნდებია, სადაც პირველ რიგში ფეხბურთელების დონეზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ. ყველა ამ გუნდში თამაშობენ ძალიან კარგი ახალგაზრდა ფეხბურთელები. ყველა გუნდს აქვს ეს იგივე დუბლებთან და ახალგაზრდა ფეხბურთელებთან მუშაობის კარგი სტილი, მე ვიტყოდი. იგივე პირობებიც აქვთ და ალბათ მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ სეზონშიც ზუსტად ეს გუნდები იქნებიან დინამოს კონკურენტები. ნუ ხა სხვა გუნდს რაც შეეხება, ახლა მე ყველა გუნდს პატივცემ, რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათ იმ გუნდებში უფრო მოიკოჭლებს კარგი ფეხბურთელების დეფიციტია, მე ვიტყოდი, და აქედან გამომდინარეც არის ის, რომ თქვათ ის გუნდები ისე წინააღმდეგობას ვერ გვიწევენ ჩვენ. და მე ვისურვებდი, რომ იგივე დუბლების ჩემპიონატი უფრო მაღალი დონის იყოს და უფრო მეტი ახალგაზრდა და კარგი ფეხბურთელები თამაშობდნენ, იმიტომ რომ უფრო მეტი კონკურენცია იყოს. იმიტომ რომ ჩვენ წაგვადგება, რაც მეტი კარგი გუნდები იქნება და რაც უფრო კარგი თამაშებს ვითამაშებთ, ეს ისევ ჩვენი ბიჭების და ჩვენი გუნდის იქნება კარგი. კეთილი, ჩვენ გუნდზე მინდა გკითხოთ. პირველი წრეულისაც დასრულდა, ანუ ზამთარში, უფრო სწორედ ზამთარში, შესვენების პერიოდში რამდენიმე ფეხბურთელი წავიდა დინამოდან, ასევე მოვიდა რამდენიმე, აქ არ არის მხოლოდ 2 და 3 კაცზე საუბარი. ეხლა რამდენად იქნება გუნდში როტაცია, ანუ ისევ ბევრი ფეხბურთელი დაემშვიდობება და ასევე ბევრი სიახლე იქნება თუ უფრო მინიმალური? არა, ჩვენ უკვე ფაქტიურად ჩამოყალიბებული გვაქვს, ასე ვთქვათ, გუნდის ბირთვი. იყო ვთქვათ ამ ეტაპზეც რიგი ფეხბურთელები, რომლებმაც ვერ გაამართლეს ჩვენი იმედები. მე იმას არ ვიძახე, რომ ესენ ცუდი ფეხბურთელებენ, უბრალოდ ვთქვათ ამ დინამოს სტილში და დინამოს ჩვენ სქემას ვერ მოერგნენ. მაგრამ ჩვენ ფაქტიურად ის ბირთვი, რომელიც უკვე ჩვენ ჩამოვაყალიბეთ, შენარჩუნებული იქნება. პლუს ამას ალბათ ჩვენი აკადემიიდან როგორც ყოველთვის ექნებათ შანსი იმ ფეხბურთელებს რომ ამოვწიოთ და მივცეთ იმის შანსი რომ დაიმკვიდრონ ადგილი დუბლების შემადგენლობაში. თავისთავად სელექციაც გრძელდება და მოვიწვევთ სხვა გუნდებიდან აუცილებლად სინჯებზე მოვიწვევთ ფეხბურთელებს, ნახავთ მათ შესაძლებლობებს. თავარია რომ მათ დააკმაყოფილონ ის მოთხოვნები, რასაც ჩვენ ვაყენებთ მათ წინააღმდეგ. ეხლა ფეხბურთელები ისვენებენ, რაღაც პაუზა აქვს. როდის ხდება შეკრება და რა იგეგმება მზადების მხრივ აი გერმანიის ტურნირამდე? ამაზე რომ გითხრათ ორივე სიტყვით. ну ам этапზე ძალკე ვისაუბრებ რა თქმა უნდა. ჩვენ ამ ეტაპზე 2 ივნისამდე ბიჭები გავუშვით ისვენებენ ისინი. 2-დან 1 კვირა ისინი ინდივიდუალური პროგრამები აქვთ მათ დარიგებული და მოემზადებიან. 9-ში უკვე შეიკრიბება გუნდი და დაიწყებს მომზადებას გერმანიის ტურნირისთვის. ფაქტიურად თქვენ ნახევარი გვექნება ჩვენ იმისთვის, რომ მოემზადოთ და ღირსეულად წარმოვაჩინოთ თავი გერმანიის ტურნირს.
სანამ გერმანიის ტურნირზე გადავიდოდეთ, შემიძლია რა უნიშნო ზამთარში ბენდელას თასის გათამაშებაში ვიმარჯვეთ. საკმაოდ საინტერესო ტურნირი ჩატარდა წელს და აღსანიშნავია იყო ყველაზე მეტად ის მომენტი, რომ ფინალში უმაღლესი ლიგელი ვიტ ჯორჯია იყო თქვენი მეტოქე და საკმაოდ თვალსაჩინო და ისეთი დაძაბული ფინალი იყო, რომელიც საბოლოოდ პენალტების სერიაში დინამოს გამარჯვებით დასრულდა. ამ ტურნირზეც თუ შეიძლება რომ გითხრათ ორი ედესი თქვით, ვფიქრობ რომ მოსამზადებელ ეტაპში, როგორც ესეთი, ამ ტურნირმა საკმაოდ კარგი შედეგი შეიტანა თლიანობაში. ასე შემიგვიდიახ და დარჩენილ თამაშებში რაც ხონდა. რა თქმა უნდა, გეთანხმებით. ეს ტურნირი იყო ჩვენთვის მოსამზადებელი, ასე ვთქვათ, ეტაპისთვის განკუთვნილი ის პერიოდი, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ და საკმაოდ ნაყოფიერად. იქ იყო თამაშები, სადაც ჩვენ კარგი თამაშები ვაჩვენეთ და ის ფინალური თამაში, სადაც ჩვენ ვიტ ჯორჯიას ვეთამაშეთ. და საკმაოდ კარგი და საინტერესო თამაში იყო და ვფიქრობ რომ მთლიანად გუნდს წაადგა ეს თამაში, ბიჭებს წაადგა ეს თამაში. საერთოდ ყველა ტურნირის მოგება კარგია და მით უმეტეს ვთქვათ ისეთ გუნდს როგორ მოუგებ, უმაღლესი ლიგის გუნდს ვიტ ჯორჯიას და ამ ტურნირის მოგებამ და საერთოდ ამ ტურნირმა ძალიან კარგად იმოქმედა მთლიანად გუნზე და ეს ჩვენ ჩემპიონატში გამოსვლითაც ძალიან წაგვადგა ეს ტურნირი. იმიტომ რომ ბიჭებმა ასე ვთქვათ იგზნეს თავიანთი ძალა და მთელი ჩვენი ამ ჩემპიონის განმავლობაში უკვე თავდაჯერებულად მოქმედებდნენ და ყველა თამაშებში გამარჯვებისთვის გამოდიოდნენ და მთლიანობაში ჩვენ ამ შედეგს მივახციეთ, ალბათ ამ ტურნირის დიდი დამსახურებაც არის. სანამ ჩემპიონატი განახლდება, ძალიან მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი ესე ვიტყვი ტურნირი ელოდება ახლა დინამოს სარეზერვო შემადგენლობას. 24 ივლისიდან 27 ივლისის ჩათვლით გერმანიაში ტარდება საერთაშორისო ტურნირი რურის თასი, რომელიც ყოველ წელს ტარდება და დინამოს მიეწვია. საკმაოდ საინტერესო ტურნირია. 19 წლამდე გუნდები ასპარეზობენ. მე ჩამოვხვდი იმ გუნდებს, რომელიც იქნება ჩვენ ჯგუფში. ესენი არის დორტმუნდის ბორუსია, თავად მასპინძელი, ვოლფსბურგი, ლისაბონის ბენფიკა და ოლიმპიაკოსი საბერძნეთიდან. საკმაოდ ალბათ რთული და საინტერესო ჯგუფი. მეორე ჯგუფსაც ვახსენებ, ანუ გელზენკირხენის შალკე, ვესტჰემი იქნება, ლონდონის, მიუნხენ გლადბახის ბორუსია, თელავივის მაკაბი და სავარაუდოდ ჩინეთის 19 წლამდელთა ნაკრები, რომელმაც შარშანაც იასპარეზა. ამ ტურნირისთვის ალბათ დინამო განსაკუთრებით მოემზადება, რადგან შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ ქართული კლუბები არ არიან განებიურებული ესეთი მაღალი დონის ტურნირებზე ასპარეზობით. გასაგებია, რომ ის ტურნირი ძალიან დიდ შედეგს მოიტანს მომავალი თამაშებისთვის, ამ ბიჭებისთვის, რომლებიც გაემგზავრებიან. საკმაოდ საინტერესოც გამოვა და თუ შეიძლება, რომ ამ ტურნირზეც მოგვიყვეთ იმ მოსამზადებელ ეტაპებზე, რაც იქნება ამ ტურნირის წინ და ბოლოს ისიც გვითხრათ, რას აპირებთ ამ ტურნირს. ნამდვილად ძალიან სასიამოვნო, რომ დინამო მიიწვიეს ესე ტურნირზე. ჩვენთვის დიდი გამოწვევაა ეს, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ არა ვართ განებივრებული ესეთი ტურნირები და ძალიან საინტერესო იქნება ამ ტურნირში მონაწილეობა, ნახავ ჩვენ თუ რა დონეზე ვართ დღეს, როგორ შეგვიძლია ესეთ გუნდებთან თამაში. გამომდინარე აქედან ჩვენ უკვე ზუსტად მოსამზადებელი დღიდან, პირველი დღიდანვე შეუდგებით სერიოზულ მომზადებას, იმიტომ რომ ეს ძალიან პრესტიჟული ტურნირია და დინამომ თავის სახე უნდა აჩვენოს ამ ტურნირში. Ну, რაც შეიძლება მომზადებას, ჩვენ თბილისში დავიწყებთ მომზადებას. ნახოთ, გვექნება ალბათ ჩვენ გეგმა შევადგენთ, იგივე კლუბის ხელმძღვანელობასთან გვექნება შეხვედრა, საუბრები. რავი, სასურველი იქნება თუ მოხერხდება და შეკრება იქნება, იმიტომ რომ ისევ და ისევ წაადგება ჩვენ გულს და ჩვენ ბიჭებს. და ყოველ შემთხვევაში მომზადება და ასეთოთ განწყობა ისეთია, რომ ჩვენ ღირსეულად უნდა გამოვიდეთ ამ ტურნირზე. აგვისტოს შუა რიცხვებიდან დაიწყება ახალი ჩემპიონატი. საინტერესო და სასიამოვნო ის იქნება, რომ წესი ძალიან მომზადებულები უნდა შევხვდეთ ამ გერმანიის ტურნირის შემდეგ. არავინ იცის სამწუხაროდ ჯერჯერობით ისევ როგორი მეთოდით ჩატარდება ჩემპიონატი. დამოკიდებულები ვართ უმაღლეს გუნდში, უმაღლეს ლიგაში გუნდების რაოდენობაზე, შესაბამისად უკვე გვეწოდინება
30 შეხვედრას ვითამაშებთ 33 თუ ანუ რამდენ პუნქტიანი იქნება. გეგმები რო გითხრათ მომავალი ჩემპიონატის რას გეკლავთ? რა მიზნები გვაქვს და ასე. Ე ბატონო, ხა ჩვენთვის ჯერ ნახოთ როგორი იქნება, რა იქნება მართალებზან და რა სისტემით ვითამაშებთ, მაგრამ ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის. ჩვენთვის რჩება და იქნება ყოველთვის პრიორიტეტად ჩემპიონობა. Плюс ამას ის რომ ჩვენ ყოველთვის ვეცდებით რომ ვითამაშოთ კარგი და ხარისხიანი ფეხბურთი, ორიენტირი რა თქმა უნდა იქნება შედეგზე და ხარისხზე თავისთავად და პლუს ისევ და ისევ მიზანი ის რომ ჩვენ ახალგაზრდა ფეხბურთელებს ვიცოდეთ და შევგნათ ყველა ის პირობა რომ ისინი გაიზარდონ და ჩამოყალიბდნენ დინამოს თავად ფეხბურთელებად. Ну контингенти როგორც გითხარით და ის ბირთვი შენარჩუნებული იქნება. Плюс ამას მის დაგვემატება კიდე და მთლიანობაში ვფიქრობ, რომ ახალგაზრული და საინტერესო გუნდი გვეყოლება. ნელ-ნელა ბოლოსკენ გავედით. ამ დასრულებული წარმატებული ჩემპიონატის შემდეგ ალბათ მსმენელისთვის ძალიან საინტერესო იქნება იმ სამწვრთნელო შტაბზეც რო გითხრათ, რომელთან ერთადაც თქვენ გიწევთ მუშაობა. რა თქმა უნდა, უამრავი შრომა არის ჩადებული. იმაში რაც საბოლოოდ ოქროს მედლები ყოფილიყო და ჩემპიონის თასი ყოფილიყო საბოლოოდ ამ შედეგის ბოლო. აი თუ შეიძლება რომ დაგვიხასიათოთ თქვენი გუნდი ვისთანაც ერთად შრომობთ. ოკი ბატონო, სანამ სტაბზე ვიტყოდი ორი ოდე სიტყვას, მე მინდა პირველ რიგში დინამოს გულშემატკივარი ვახსენო და მიულოცო კიდევ ერთხელ დინამოს ლევანდელი წარმატებები და პირადად ჩემგან გუნდისგან მადლობა გადაუხადო იმ გულშემატკივრობისთვის, იმ გვერდში დგომისთვის, რომელიც მათ გამოიჩინეს, თუნდაც იქ ბენდელას ტურნირზე ჩატარებულ თამაშებში ჩვენთან აქ ბაზაზეც თითქმის ყველა თამაში მოდიოდნენ და ჩვენ ახალგაზრდა ბიჭებს გვერდში ედგნენ და მხურვალედ გომაგობდნენ და დიდი მადლობა მათ და ჩვენ საერთოდ მათთვის თამაშობ და ვცდილობ რომ ყოველთვის კარგი თამაში ვაჩვენოთ. რა შეიძლება ჩვენ სტავს მე მინდა რა ვიცი დიდი პატივისცემა დიდი მადლობა გადაუხადო მათ იმ გაწეული შრომისთვის რომელიც მათ გასწიეს მთელი ამ სეზონის განმავლობაში. პირველ რიგში მე აღნიშნავდი იმ ერთობლიობას და იმ სულისკვეთებას და იმ გვერდში დგომას რომელთაც ასე ვთქვათ ეს ჩვენი გუნდი გამოირჩევა. მე მინდა სულიკო დავითაშვილს, მეკარეების ნელს, ზურაქვა ჩახიას, ჩვენ ფიზმომზადების წვრილი დაგვემატა ზამთარში ბონდო გოცირიძე, ასევე აკადემიიდან ოთო საბანაძე გვეხმარებოდა ასე ვთქვათ ანალიტიკურ თემებში და ყველა ის ადამიანი, იგივე ექიმი ჩვენი გია ღვალაძე, ადმინისტრატორი გოგა ვაშაკიძე, გურამარჩანია ჩვენი ფიზიოთერაპევტი და ეს ჩვენი გუნდი მთლიანად ასე ვთქვათ ეს წარმატება და ეს შედეგი მოიტანა ამ ჩვენი გუნდის ერთიანობამ და ზუსტად იმ გვერდში დგომამ და იმ სწორმა მუშაობამ რომელიც ჩვენ გავწიეთ მთელი ამ სეზონის განმავლობაში. რა ვიცი, იმედია რომ ამ სულისკვეთებით და ამ ერთიანობით გავარძელებთ მუშაობას და ვეცდებით რომ კიდევ მეტ წარმატებას მივახციოთ. დიდი მადლობა კახი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ოქროს მედლებს. დიდი მადლობა. გერმანიის ტურნირზე გისურვებთ წარმატებულ ასპარეზობას და მომავალ ჩემპიონატში ისევ და ისევ ჩემპიონობას გისურვებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.